გამარჯობათ მეგობრებო. არხის გამომწერებო, კაი ხალხო. მინდა ერთი ვიდეო ჩავწერო, შეიძლება მოკლე გამოვიდეს, მაგრამ არა უშავს. სასარგებლო რაღაცას გასწავლეთ. წარმოიდგინეთ, აი ახლა ვარ ესე ტყეში. ქომოდ მდინარეს ხედავთ, მაგრამ დაივიწყეთ. მდინარე არ არის. არის ჩვეულებრივი ქართული ხალხური ტყე. აი იქით მიატრიალეთ პატივცემულო, ნახეთ როგორ ტყეა. და ასე შემდეგ, ნუ ბევრ ადგილებში ყოფილა მაგალითად კახეთში ანამე დასავლეთი უფრო წყლიანი ადგილია, მაგრამ წყალი გინდა და ძალიან ცუდ დღეში ხარ და ახართ აი ესე ტყეში. მდინარე არ არის. ან ისეთ ადგილზეა, სადაც მტერია, ან მოწამული ანამე, გასწავლით როგორ უნდა წყალი როგორ მოიპოვოთ ტყეში. დაგჭირდებათ აი ესეთი ნაჭრის გაჭერი. ავი, ზოგი ბენდენას ეძახი, ზოგი ხილაბანძს მე ვერ გავიგე, მაგრამ მოდი მე ხილაბანძს დაუძახებ, რახან ქართულად ვიტყვი. თუ ხილაბანდი